მოგესალმებით, საქმის კურსი ეთერში იწყებს მუშაობას. მე ნუცა შუბაშვილი ვარ და BMG-ის გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის სიახლეებს წარმოგიდგენთ. შუა დერეფანში ტვირთბრუნვა გაიზარდა ტრანსკასპიური საერთაშორისო სატრანსპორტო მარშრუტის მონაცემებით. 6 თვეში ეგრეთ წოდებული შუა დერეფნით 1,647,000 ტონა ტვირთი გადაიზიდა, რაც წლიურად 27%-იანი ზრდაა. 2023 წლის 6 თვეში ამ მარშრუტით ტვირთბრუნვა 1,300,000 ტონა იყო. მკვეთრად არის გაზრდილი შუა დერეფნით საკონტეინერო გადაზიდვები. 2024 წლის 6 თვის მონაცემებით ამ მარშრუტით 21,000 ერთეული კონტეინერი გადაიზიდა, მაშინ როდესაც გასულ წელს ჯამში ეს დერეფანი 20,201 ერთეულ კონტეინერს მოემსახურა. 2023 წელს შუა დერეფნით მთლიანობაში 2,700,000 ტონა ტვირთი გადაიზიდა. ყაზახეთის ბაზარზე ავტომობილების ექსპორტის მაჩვენებლები განგაში საფუძველს იძლევა. ამის შესახებ ყაზახურ-ქართული ეკონომიკური გაერთიანების გამგეობის თავმჯდომარე აცხადებს. გიორგი ჯახუტაშვილის თქმით, 2023 წელს მხოლოდ ერთ წელიწადში ამ მიმართულებით 500 მილიონით გაიზარდა ავტოექსპორტი და 594 მილიონ დოლარს გადააჭარბა. მისი შეფასებით, ეს მონაცემები საყურადღებოა და იმ ფაქტორების გათვალისწინებით უნდა გაანალიზდეს, რომელიც ყაზახეთის საავტომობილო ბაზარზე ახდენს გავლენას. ჯახუტაშვილის თქმით, ყაზახეთში გააქტიურებულია როგორც ჩინეთიდან ავტომობილების იმპორტი, ასევე ავტომობილების ადგილობრივი წარმოება. ეს ბაზარი ნამდვილად დაუბრუნდება ძველ ნიშნულს, ან მეტად შემცირდება, რასაც მნიშვნელოვანი გავლენა ექნება საქართველოში ამ სექტორში მომუშავე პირების საქმიანობაზე, ამბობს გიორგი ჯახუტაშვილი. თვითონ ყაზახეთის ბაზარზე მსუბუქი ავტომობილების, ესე ვთქვათ, იმპორტის და ადგილზე წარმოების ტენდენციებს თუ შევხედავთ, ძალიან გააქტიურებულია ჩინური იმპორტი. ფაქტიურად გასამაგებულია 2022-სა და 2023-ს შორის და 2023-სა და ეხა 24-ში გარდამავალი, პლუს ადგილზე გასამაგებული არის ასევე შიდა ლოკალიზებული წარმოებები, როგორც არის Chevrolet, Hyundai. ნამდვილად დაუბრუნდება ან ნიშნულს, ან პირიქით კიდევ შემცირდება, რაც მე ვფიქრობ საქართველოსთვის ეკონომიკურად ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა ექნება. შეიმჩნევა ბაზრის სტაგნაციის, ანუ მანქანების რეალიზაციის შეჩერების პროცესი, რაც უკვე ნიშანია იმისა, რომ ყურადღებით უნდა იყოს სექტორი დაგეგმვაში. როგორია საქართველოდან ყაზახეთში ავტომობილების რეექსპორტის მაჩვენებლები, რამდენად მდგრადია ეს ბაზარი ქართული ავტოიმპორტიორებისთვის და როგორია მოლოდინები? ანუკა ჯოხაძე მუშაობს თემაზე და დეტალებით საქმის კურსის შემდეგ გამოშვებებში შემოგვირთება. პირველი ივლისიდან ფინანსური ორგანიზაციების მიერ მომსახურების გაწევისას მომხმარებლის უფლებების დაცვის წესში ცვლილებები ამოქმედდა. ცვლილებების მიხედვით მომხმარებელს უფლება აქვს უარი თქვას დისტანციურად დადებულ ხელშეკრულებებზე, ასევე 1 მილიონ ლარამდე გაცემულ სესხებზე მათი გაფორმებიდან 14 დღის განმავლობაში. ასევე ცვლილებებით განისაზღვრა ფინანსური ორგანიზაციების ვალდებულება საფინანსო პროდუქტის მიწოდებამდე მომხმარებელს ზეპირსიტყვიერად გააცნოს ხელშეკრულების მნიშვნელოვანი პირობები. რა უფლებები აქვს მომხმარებელს საფინანსო ორგანიზაციებთან ურთიერთობისას, როგორ იცავენ საფინანსო კომპანიები ეროვნული ბანკის მიერ დადგენილ სტანდარტებს და რა უნდა გავითვალისწინოთ ეგრეთ წოდებულ ამომღებ კომპანიებთან ურთიერთობისას, სტუმართან, სების მომხმარებელთა უფლებების დაცვის დეპარტამენტის უფროსთან. ლაშა გზირიშვილთან ერთად ვისაუბრებთ ამ თემაზე 15:30-ზე. წელს საქართველოში თევზის წარმოება შემცირდა. საქსატის მიერ გამოქვეყნებული აკვაკულტურის შესახებ პუბლიკაციის მიხედვით, შაშან საქართველოში 2460 ტონა თევზი აწარმოეს, რაც დაახლოებით 322 ტონით ნაკლებია 2022 წელს წარმოებულ 2792 ტონა თევზზე. თევზის წარმოების ძირითადი წილი კვლავ ცისარტყელა კალმახზე მოდის. კერძოდ, გასულ წელს ამ სახეობის თევზის წარმოებამ 1122 ტონა შეადგინა, რაც 215 ტონით ჩამორჩება 2022 წლის მაჩვენებელს. რაც შეეხება რეგიონების გადანაწილებას, გასულ წელს ყველაზე მეტი თევზი 990 ტონა კვლავ კახეთში აწარმოეს, მეორე ადგილზეა შიდა ქართლი 882 ტონა თევზით, მესამე ადგილს კი გურია იკავებს 187 ტონა თევზის წარმოებით. რამ გამოიწვია თევზის წარმოების შემცირება და რა ტენდენციები აკვაკულტურის სექტორში? ელენე გოგბერაშვილი მუშაობს თემაზე და დეტალებით მომდენო გამოშვებებში შემოგვიერთდება.
შემოწმებული საექსპორტო ალკოჰოლური სასმელების 5% უარყოფითად შეფასდა. ორგანოლეპტიკური ტესტირების მონაცემებს ღვინის ეროვნული სააგენტო აქვეყნებს. უწყების ცნობით მიმდინარე წლის 6 თვეში საექსპორტო ალკოჰოლური სასმელების ორგანოლეპტიკური ტესტირების მიზნით 146 დეგუსტაცია ჩატარდა, 6813 ნიმუშიდან კი უარყოფითად 331 შეფასდა. სააგენტოს ინფორმაციით 2024 წლის 6 თვეში სახელმწიფო კონტროლი 95 კომპანიაში განხორციელდა, აღებული 523 ნიმუშიდან დარღვევა 3 კომპანიაში აღმოჩნდა. სააგენტოს კონტრაქტორი კომპანიების მიერ შემოწმებულ 63 კომპანიაში აღებული 202 ნიმუშიდან კი დარღვევა 2 კომპანიაში დაფიქსირდა. ამავე პერიოდში საექსპორტო დოკუმენტაციის მისაღება, სერტიფიცირება და სულ 13898 განაცხადი შევიდა. აღსანიშნავია, რომ საქართველოდან ღვინის ექსპორტი მზარდია. წელს 5 თვეში 140 მილიონ 600 ათასი დოლარის ღვინო გავიდა ექსპორტზე, რაც წლიუჭილში 35.6%-იანი ზრდაა. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ფრანგულმა ბრენდმა Europcar-მა დაიწყო ოპერირება. ფრანგული Europcar-ი ქუთაისის აეროპორტისთვის მესამე საერთაშორისო კომპანია, რომელიც მგზავრებს მანქანის გაქირავების სერვისს თავაზობს. კომპანია ქუთაისის აეროპორტში კიდევ ერთი საერთაშორისო ბრენდით Goldcar-ითაც არის წარმოდგენილი, რომელიც მომხმარებლებს როგორც პრემიუმ კლასის ავტომობილების, ისე ბიუჯეტური ტიპის ავტომობილების გაქირავებას თავაზობს. ბაზარზე Goldcar-ის შემოყვანით ქსურს ავტოგაქირავების სერვისი ხელმისაწვდომი გავხადოთ ნებისმიერი ტიპის მომხმარებლისთვის. თუ Europcar-ი გათვლილი არის პრემიუმ სეგმენტზე და მოიცავს გრძელვადიან მინიმუმ 1-დან 5 წლამდე ავტოგაქირავებას, Goldcar-ი არის ბიუჯეტური ბრენდი და ორიენტირებულია მოკლევადიან მაქსიმუმ 1-თვიან ავტოიჯარაზე. სიხარულით ასევე მინდა გაცნობოთ, რომ ორივე ბრენდის, Europcar-ის და Goldcar-ის სერვისის მიღება უკვე შესაძლებელია ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში. საქართველო, როგორც ვიცით, ძალიან მიმზიდველია ნებისმიერი ტურისტისთვის და ავტოგაქირავების სერვისი პირდაპირ ზუსტად პასუხობს მათ ნებისმიერ საჭიროებას. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში დღეიდან შემოვიდა მესამე სერვისი მგზავრებისათვის საერთაშორისო ბრენდი, ფრანგული ბრენდის Europcar-ის წარმომადგენლობა. შესაბამისად, მგზავრებს საშუალება ექნებათ, რომ მანქანა უკვე აეროპორტში ვეიქირაონ და მიიღონ ის სერვისი, რომელიც მანქანების გაქირავებასთან არის დაკავშირებული. ჩვენ წარმატებებს უსურვებთ აღნიშნულ კომპანიას და ყოველთვის მიესალმებით, რა თქმა უნდა, ახალ კომპანიებს და ახალ სერვისებს ჩვენს აეროპორტში. ასეთ იყო ამ დროისთვის საქმის კურსი. ჩვენ ერთმანეთს 13:00-სა და 40:00-ზე შევხვდებით დროებით.